და თუკი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ კიდე ფიარული ამბები აკვილაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლეთ მიდა გრძელი უვაში შუბის თავი მეზობლების ნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში აიმე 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 აი მოვიდნე როგორც იქნა მოდი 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 აქეთ მოდი აქეთ ვიდო მოდი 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 საათხარდ ბიჭო ამდენი ხანი მთელი 2 წუთი დაიგვიანეთ გადაირია მრზანებელი ნერვიულობით საათხარდ ამდენი ხანი საასტრაფო ხომ არ ხარ თუ აგვიანებთ უჰ რა კარგი ამბრძანებელო მოვიდა ნეშო რა ნეშო კაც ფული მოგიტანეთ ვიცი კაცო ფული რომ არის მე დამბრძანებელი მოფერებით ვეძახით ნეშოს კაი მოსავალია ამ თვეში გულის პარკუჭო რაც მოსაკაფი იყო ორჯერ მეტი მოიკაფა რეზიკო ხო არის ახალი კუპიურები რა თქმა უნდა სულ ახალი სულ წინწყალი ო კარგია კარგია გიჯდები ახალ კუპიურებზე და ახალ კარტოფილზე ლიფტი ხო მუშაობს? რა ლიფტი კაცო? ახლა ლიფტში მაყრევინეთ კიდე ფული. ამოიტანეთ ფეხით თან დროზე. ისი რა ქვია? ბიზინა ბიზინა ყოველთვე რომ მოგან ქეფულის გორები, რითარ გეივსუ SAP, რა არის ასეთი უკიდეგანოი? ბიჭო, ეს ფული ხომ იხარჯება ზედმეტად მალმალე, ხო და ამიტომ ჭირდება SAP-ს შევსება, უფრო ზედმეტად მალმალე. ისე რომ ვაკვირდები, მართლა მალმალე იხარჯება ეს ფული. ნეტას ადმიდის, მე თვითონაც აღარ ვიცი უკვე. სამიდის მაშენი ფული და ამოდონა მოზვინული და მოგოზილი ჩინოვნიკები რო ყავს გადაყვანილი გაძლიერებულ კვებაზე, ე მაგიზა გამოხრული მასეიპი. მართალი ხარ ზახარიჩ, ნამეტანი მომრავლდნენ ეს ჭაველები. მართლაც მეუსიკეთეს ფთესავ. ამიტომ რაღაც უნდა მოიფიქრო სიკეთის ეკონომიის მიზნით. პარაი რაც ხა თუ არ მევიფიქრეთ, ჩვენ თავს ვიღადეეწებს. შენი საჭმელი სტაფილონც აღარ იქნება მალე. ჯეჯე, მე და იმზერის კაი ცივი შაურმა გაგვიკეთე. ა ცივი შაურმა რა ადგილა, სოსო? ე, ზეფხულია უკვე და იმიტომ. ისე იგი თქვენ ნაყინი შაურმა გინდათ. აგერ იმებეთ. ეს კატმის ესკიმო და ესეც ღორის პლომბირი. სოსო დროზე შეჭამე არ გადონეს. ეკრევე ლუკა დაკლაპავ თო ანგინა არ დაგებართოთ. ცოტა გააცფეთ რა პირში რა ვა ესენი ვინ არია ჩიბი დედაცაო. მერტი შერეული გავიკეთე ჯეჯე. აგერინებე 6 ლარია შენზე. მოიცა ალბათ რატო არ გადაახტევინე ფული. ამათ ეგრე ეკუთვნით. ბიძინა მითხრა უფასო დაჭამეო. ვა მე რატო მახტევინე ფულს თო? იმიტომ რომ შენ პატიოსანი კაცი ხარ ჩემოსუხო. ვა, დიდი მადლობა რა. კაია რომ პატიოსდება, ფასდება რა 6 ლარად. აბა, ვინმეს გაგვთ რამე იდეა? რით შეიძლება ეკონომია გავაკეთოთ? რავი, მაგათ ჭამას ვერ გადააჩვენ და გაზე თუ გადაიყვან შეიძლება ხე მოქცეს პატარა შეღავათი. რავავი ხუმრე მექანიკივითი. ჩემი კაი. კი, რავარა. მაგრათი ხუმრე ძალიან. გააცინე და მეიგეში გამოდი. დავრეკავ თუ გინახლობელი მყავ ჟიურიში. მეიგე ბორკაპიქს. ლეიმურას, ბევრი სიცილი არ მოგივიდეს, თორემ გადმოგცვივდება ეგ ისედაც გადმოკარკლული თვალები. საახუმარო ძალი ახლა მე. მოიფიქრეთ როზე რამე გამოსავალი? რა უნდა მე ვიფიქრო, გრიგოლიჩ. გავყოთ ქერისუბნის მოსახლეობა შუაზე და გოუშვათ ნახევარი აქიდან. მეტი რა ვქნა. ო, ეგ არაა ცუდი აზრი. მაგრამ უფრო სამართლიანობისთვის ჯობია ტურნირი ჩავატაროთ. ბრძოლა წესების გარეშე და ისე გადავწყვიტოთ, ვინ წავა და ვინ დარჩება. ვაიმე, გადასარევი იდეა. ისე წესების გარეშე ბრძოლა სულ გიყვარდათ თქვენ, ჩემო ჟან-კლოდ ვანდამო. მოკლედ, რიზიკო, წადი ახლა შენ და ეს ამბავი უბანში ატყობინე. ლეიმურას, შენ მონაწილეები შეარჩიე და დააწყვილე. ზახარიჩ, შენ კი ორთ ბრძოლებისთვის რინგი გაამზადე. საღამოს დიდი სერი და სანახაობა გველოდება. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო. ვიწყებთ ბრძოლას წესების გარეშე. სწორედ აქ, ამ რინგზე, გაირკვევა ვინ დარჩება ქერის უბანში და ვინ გახდება ბალასტი. დღეს თქვენს თვალწინ ჩვენი ჩინოვნიკები ერთმანეთს დაჭამენ.
დაახრავენ და დაძიძგნიან ბიუჯეტივით. რაიმე სულდანბურგლად ურწმიასავით. მაშასე დღევანდელ საღამოს წარვუძღვები მე მბრძანებლის მონა და თქვენი მორჩილი. პირველ ორთაბრძოლაში ერთმანეთს დაუპირისპირდებიან. მარჯვენა კუთხეში ადამიანი, რომელიც რკინას ღეჭავს და თან ბერავს, ემზარ კვიციანი. ხოლო მარცხენა კუთხეში თეთნულდის პრინცი თაგლეჯია, შეუბრალებელი სოსო. როგორ ხარ, კვიცო? აბა რა ვიცი, ფრენას ვერ ვიტან და ცოტა თავბრუნდა მე ხო ჰაერში, თორე ისე მაგრადო არ. აე, მოვიგე, ახლა გინდა მოძრეთ, გინ ჩაარჭეთ, გინდა მოძრეთ, გინ ჩაარჭეთ და მე მოვიგეთო. აი ყოჩა, მალადიც. მართლაც როგორი ჭკვიანული სულა გააკეთდა, ინტელექტუალური გამარჯობა მოიპოვე. ურადღება, შემდეგი ორთაბრძოლა. ერთმანეთს შეერკინებიან მარჯვენა კუთხეში. ადამიანი თმა, ადამიანი ემოცია, ადამიანი პერსპექტიული ახალგაზრდა. ირაკლი გობახიძე. ხოლო მარცხენა კუთხეში უფლებო მონარქი მარგველა. ეს დასრულდება უფლებო პრეზიდენტის დრო. მე მოვიგებ ამ ბრძოლას, მოვიგებ ილიას გზით, მოვიგებ ბიზინას გზით, მოვიგებ შემოვლითი გზით. შენი მოგება არ გაიშვა. ორთაბრძოლის გამარჯვებულია ირაკლი კობახიძე. დააში, რაგაი, რაგაი. მოიცა კაცო, ეგ როგორ? აშკარად მე მოვიგე. შენ კი არ მოიგე, დისკვალიფიკაცია მოქცეს მსაჯებმა. რადგან ახალი კონსტიტუციის თანახმად ხელის განძრევის უფლება არ გქონდა. ო რა დაუნდობელი ხარ ეზიკო, მართლაც რა საინტერესო ეს წესების გარეშე ბრძოლა. მაშასე, შემდეგი ორთაბრძოლა. აბა ეკა, მოდი ახლა. ვაიმე, ფეხის დარტყმა როგორ მაკაძრე, ხა? რაკენი გახუნა ეს? და დღეისათვის ბოლო ორთაბრძოლა. მძიმე წონით კატეგორიაში ერთმანეთს შეერკინებიან ზღაპრების რისხვა ლექსო ჯეჯელავა და წინაპართა სიამაყე დავით თარხან მოურავი. დაასაკეთე ბიჭო თქვენ, სულ გადაიდიეთ? ეგრე ხო დაგამიიძლევ სიმწრის დაშენებას. ე ბიჭო, გაჭერდით, გეყოფათ, ორივე გამარჯვებული ხართ, ორივე. გეყოფათ ბიჭებო, ვერ გაიგონეთ რა თქვა მთავარმა მსაჯმა? ორივე გამარჯვებული ხართ. ამით დღევანდელი ორთაბრძოლები დასრულებულია. თქვენ მოგეცათ ჩემი ცოტვა. კარგად ბრძანდებოდეთ. ბრძანებელო, გავიბერები და მოვალ რა. მეგობრებო, გილოცავთ ორთაბრძოლებში გამარჯვებას. ახლა კი აბზარდით ავტობუსში და მიიღეთ თქვენი კუთვნილი საჩუქარი. ბატონო ბიძინა, თუ საიდუმლო არაა, ხომ ვერ მეტყვით რა საჩუქარია? და საჩუქარია და თქვენ მიემგზავრებით ქერის უბნიდან. სად? რაღავიც მე, სადაც გინდათ, თავარია ეს უბანი დატოვოთ. კი, მაგრამ ჩვენ ხომ გავიმარჯვეთ და გამარჯვებულებს ყრით უბნიდან? ერთი კი არ ყრით, გიშვებთ. მეორეც ის, რომ სწორედ გამარჯვებულები უნდა წაყვიდეთ. თქვენ უფრო ძლიერები ხართ და ძლიერს კიდე უფრო მეტი ჭამა უნდა. აბა კარგად, შედი. აბა რეზიკო, არის ამ თვეში ეკონომია.
რა შედარება ამ ბრძანებელო? თითქმის ისევ ისეთივე მთაგორიანია თქვენი მწვანედოვლათი როგორც იყო. ასე არ ეზიკო. რაც მეტი ხალხი წავაქერის უბნიდან, მით მეტი ფული დაიზოგება. გამოხშირვა ხი ამას, გამოხშირვა. ო, აი, თქვენ რომ იყურებთ, თქვენ გეუბნებით. გამოხშირვა ხი ამას და თქვენც მალე გამოხშირავთ.